შენ და შენ ძმას გაშვილებამდე გადაგიღეს ფოტო. კი. ვის ქონდა ეს ფოტო? ბიცოლას და ბიძაშვილს. ბიოლოგიურს. კი. შენი თავი იცანი იმ ფოტოში? ვერა. შენმა ძმამ იცნო თავის თავი ფოტოში. იმასაც ქონდა ის ფოტო. ა, შენ ძმას და ის ქურთუკი იქ ქონდა. დედმამის ფოტო თუ გაქვს ნანახი? დაოჯახებული რო არის დედა. იმიტომ რომ მესუკეთია, კალიცო და ეგეთი სურათი მაქვს, ერთი შავ-თეთრი ნანახი. გავხარ? კი, ძალიან. ხო? დედას კი. ფოტოს რო უყურებ, მაშინ რა შეგრძნება გეუფლება? რას გრძნობ? რა ვიცი, ანუ სიმართლე აი, მე ნახე მე აგიხსნი მე რას გრძნობ, როდესაც ფოტოს უყურებ და მერე იქნებ შენ მიხვდე. რა თქმა უნდა მაქვს ფოტოები და რა თქმა უნდა ყველა ასაკში და როგორც კი დავხედავ ხოლმე, აი რაღაცნაირად აი ხო არის მიზიდულობის, მე პირიქით მაქვს, ანუ აი მაგდებს უკან, აი როგორ უნდა ავხსნო, აი ან მიზიდებს პირიქით და ან არ მინდა რომ დავხედო, აი ესეთი შეგრძნება მაქვს, რომ აი ხო? კი. რო ვუყურებ, იცი რა მაქვს, პირიქით მემართება ეს შეგრძნება, რომ ანუ პირიქით მაქვს, რომ აი მახსენდება ის ცუდი ყველაფერი და მინდა რომ აღარ ვუყურო.